ხელისუფლება ქვემო ქართლის მუსლიმ მოსახლეობას თან წინასე არჩევნო ტაქტიკას ცვლის. მართველი პარტიის აქტივისტები კარდაკარდადიან და ადგილობრივებს არჩევანს ყურანზე დაფიცებით აძალებენ. სოფელ იარღანჩაის მოსახლეობა მეცხიართან საუბრისას იძულებით მეთოდებს ადასტურებს. აგიტაციაში ჩართულები არიან სასულიერო პირებიც. რასაშიში სიმპტომები დაინახა ხელისუფლებამ ელექტორატში, რომლის 100%-იანი მხარდაჭერა ყოველთვის გარანტირებული ჰქონდა. ბექა ბარამიძე ცოტა ხნის წინ დაბრუნდა ქვემო ქართლიდან. Тманисис районис азербайджанул эновар сопел ирганчаис мимарт хелисуфлебис интереси цинас арчевнот ყოველთვის იზრდება. Мизеси პროვინციული დასახლების სიდიდეა. Полудромде соплис 1800 ამომრჩევლის ხმა უკლებლივ ნაცმოძრაობის კალათაში იყრიდა თავს. საზოგადოებრივი განწყობის მკვეთრცვლილებასთან ერთად საჭირო გახდა მართვის ახალი მექანიზმიც. Როდესაც პოლიტაგიტაცია აღარჩის მართველი გუნდი ნაცათხერს მიმართავს. Сопелчи сада саарчевно дапиребებსა და ოფიტ რეალობას შორის რადიკალური შეუსამამობა ნაციონალური მოძრაობა სასურველი ხმების მოპოვებას იძულებით ცდილობს. სახელმწიფო პარტიის ადმიერტგულებას ირგანჩაის მოსახლეობას უკვე რელიგიური ფიცის ძალით თხოვენ. სამიზნეებზე პოლიტიკური ზემოქმედება საღამოობით ხდება, როდესაც ადგილობრივი საკრებულოს თანამშრომლები ყურანით ხელში ოჯახებს დაუპატიჟებლად სტუმრობენ. Ასეთი ვარიანტია, აქ ყველა ერთმანეთს იცნობს და ხშირად უარს ვერც ამბობენ. Амит агитаторები სარგებლობენ და გაიძულებენ, რომ ნაციონალების მხარდამჭერად დაგაფიქსირონ. Იძულებითი თანხმობის შემდეგ ყურანზე ხელის დადებით პირობას გართმევენ, რომელზე უარს ვეღარავინ იტყვის. Сверху давление у нас очень сильное, очень сильное. Зецола ძალიან დიდია. Тан სომხეთის საზღვართან ახლოს ცხოვრობს. Халხს იმითაც აშინებენ, რომ ჯარში მყოფ შვილებს მოუკლავენ. მიწებს წაართმევენ, ან სოციალურ დახმარებას მოუხსნიან. გვეუბნებიან იმასაც, რომ ახალი პოლიტიკური ძალა, რომელიც შესაძლოა მოვიდეს, ამ სოფლიდან ყველა აზერბაიჯანელს გადაასახლებს. Амиси ბევრს არ ჯერათ, მაგრამ თავის როლს ასეთი მუქარა მაინც ასრულებს. სოფლის თვითმმართველობა დღეს მეცხრე არქის ჯგუფისა და მისი რესპონდენტების თვალთვალით იყო დაკავებული. Цмонебулис მოადგილე კომანდარ ისმაილომა, რომელიც გლეხების თქმით დამატებით შემოსავალს ჰუმანიტარული დახმარების განაწილებისგან მიღებული ქრთამით იღებს, საუბარს თავი აარიდა. გაიქცა. ირგანჩაიში ყოფით პრობლემებზეც უჭირთ ლაპარაკი. Იმის გამო საკატავად თუ როგორ ცხოვრობენ ხალხის უმრავლესობაში შიშის გამო მხოლოდ ჟესტიკულაციის ენას იყენებს. Ოჟეს რაბოჩედეს, შო დევას. ახალგაზრდები ყველა ბაქოში მიდიან საცხოვრებლად, რადგან აქ არც გზა გვაქვს და არც სამუშაო. მხოლოდ პენსიონერები დარჩნენ. ხალხს სოფელში უჭირს, ამიტომ ვისაც სად შეუძლია იქ მიდის საშოვარზე. არაერთი დაპირების მიუხედავად, ირგანჩაის დღეს არც წყალი აქვს, არც ბუნებრივი აირი და არც გზა, რომლის გავლას რაიონულ ცენტრამდე, ცხენიანი ურმითაც სოფლელების უმრავლესობა მთელ დღეს უნდება.